დარწმუნებული ხარ რო იტევს ბავშვი? დარწმუნებული ვარ. ხო. წავიდე. კი, კი, მიდის, ახლა წავიდე. ლეცი ყვარული რას არ გააკეთებს ადამიანს? აკუ ფერები გადაინაწილეთ? ზემოთი ყურე ზემოთ მე არ გამევიდა. გასწორი ცოტა იქ ქვემოთ ნახე, ცუდი ყუნწი დარჩა. იქეთ მხარეს, მეორე მხარეს, ხო? აი, აი, ხოჩა, ფანტაზია. ისე მაგი წითლებით რო გაგუკეთებია? შეში მოგვიდა, ბატონ, დაკი თულდა ბახატო. სოსელი ეგ ეგ შენ უნდა დააწერო. წითლად მიყვარხარ და დადგა მიყვარხასთან. დადეგი დააწერე ის ადგილი. ხელი ნუაგიკანკალდა. ესე გამექცევა. ასკა კიდე ხომ უნდა წამოკვეხო? ერთი რომ წამოგვიღო ჯობდა ბიჭო. და კიდე ერთი გულგზა. აი იქნება ხოდი შენ ხოდი წამოგვიღო. ერთი წამოგვიღო შეგეთქვა რა. შენ და ერთი ხო გელამ. იქა შენ და დი. დანილიას როდის იყო უჯერო? დათოს რო. ხატვარი, აი სად გვაკლია ხატვა. ხატვარ ძინავს? აა ის ხატვარ. აუ ბიჭო, ეს მოგზაა. აუ მოიგე გამიშტაჩი. არ როაღარა გუჩი. მიყარხე. ფანტაზია ხო ნათესა მიყარხე არ და ეგა. ცოტა დიდი. რუცეთა ხო ჩააგძელ. ჩააგძელი კი არა, რუთენ ემაგძელ. კი ამფრაქვა. ძახლის ისნა. არა, არა, წითლა, წითლა. ერთი წითელი, ერთი ყვითელი.
სამი უნდა უცხო ეს ხო კაი სამი უქენი მე რა გინდა ყვითელი შუაში მაშინ ده ويقوبت ها من كان გათხიკნით თავი ხო არ მოჭდა მე ვიდეოს რა მაგრავებ? გატყდა ეს. უეჭველი როგორ ჩანს ხო? სამწდარი. იმის თავი გადმოდები ამას. ოღონდ ჯერ გამოუშვი წითელი რო არ წამოყოს. იქ მე დაუმიზნა ხო? ეგეც აქცევს? ვიდეოს ვიღებ და რო არ შეიგინო დანილია ის არ შეიძლება? ვიდეოს ვიღებ ვერ იგინო სულ მისთან გავდეთ ჩვენ წავა. ამისთავი ვაფშე არ წავა. კაი, იგი მაგით გაუკეთე. არა, ამისთავი არ წავა. ორა ეს კიდე ჩქობა შეიძლება გავაკეთო. ვაიმე. გავიჭვას. აი, ოპე. გასამოკებლად და გავხდეთ. არ გასამოკებლად ხო ისინი დავაყაროთ. ეხა ესენი დავაყაროთ, ხა? რა უნდა გას დამჭირი? არა, ჯერ იგინი ბჭყვილები დავაყაროთ და მაგი გადავასხა ზემოდან. მაგი როგორ დავასხოთ არ გაფანტავს? არა, მოიცა ისეთნაირად, თუმცა იქნებ არ გაფანტოს, ჯერ მოვსინჯოთ. იქა გულებ მოდახატე. გულებ მოგულებ. არ ვიცი მე გულის ხატოს მომ. შენ მაშინ დაიწყე, შენ და ჟავკნა ამით ხა. მოგა ისე. ხო, ახლა ისე ჩვენ იმას ახსენებს. ამაზად. აუ ეგრე ბევრს წაიღებს, ბიჭო. ხო, მაგრამ ბევრს მაშულა. ბევრს ახეთ მო. აბა სამკაცად ხორდაო. ბისო. ციტელი კრასკა თუ არის? ორი მიყვარხარ გაამოქე უფრო ჯობა. ეს ძალიან ციტელი არ ყოფილა, ვარდისფერი ყოფილა. თუ დილას გამოჩდება უფრო ციკლი. იგი ვაფშე უაზრობას. და არ არის უაზრობა. ხო, იმას გადავასხამ ზემოდან ბრონზავოის რო არის. ეს ეგ არ გაფანტა? ანუ ვიცადე. შველი ხო იქნება და მე იქ. ხო. შველი დაჭა ისე.
ადი იმაზე და მიდი მიყარხარ და ძალიან ბევრი არა ამში არ დავაყაროთ მაგრამ არა დავაყაროთ დავაყაროთ ალამაზია ჭუნა საიხვალ არაუშავს არაუშავს ეგ ხვალი ზიანი ის გავაკეთოთ ის რა სხვა რაღაცაზე მეთქო მე ვიცი რასაც უზე მაგით მოიცა ვიდეოს ვიღებ. არა უშავს, ჩაგითმის. არ უნდა. არა, მაგის აღარ უნდა. გულები გაამუქე, გულები. დააგერე, ისინი გაამუქე, წითლად, წითლები. ხო, ძალიან მკრთალად არის. შენ ძალიან დაგუზიალე ხა ეგ ეს ძალიან მჭუნავს ხვალ განახი რა ლამაზი არის დავაყაროთ ბავშვებო ხვალ დღიშუქზე ძალიან მაგარი იქნება მზე თუ იქნა მით უმეტი აუ ესენი რა მკრთალია აი ეგრე ხო ეგრე მაგრამ ძალიან ბევრს აყრი მანუ რა ქვია ერთას აყრი მარტო? ერთი წუთი დამიკავეთ, ეგ დაიკავე ერთი წუთი. სასელია. გამომხედა რა. ესენი ბიჭო, ესენი ციტლებს გამომხედა, თორე არ ჩანს ვაფშე. ესენი რა, ესენი ნახე შუქრთალია, ნუმქრთალია, ღრბუნ, ქრთალია, ნუმქრთალია. ბიჭო, რას კიდე ახატავს ამ მე? არ გეყოფა შანსი არა. ყვითელი გეყოფა, მაგრამ ესენი გამომხედა, ხა ზოგი მუქი, ზოგი ის რა პონდი. ისე იქნება არ გამოჩდეს ეგი ხვალ და დღეს მაინც ვთახოთ რომ ჭკუიალებს აღარ შანსი არ არის უბრალოდ ზე თუ იქნა რო არ გამოჩდეს ეს გზენა ეს სამსახურში არის კიდევ ამ აბა ეგ ნუ აყირავებ თორე იქ რო აღარაა მაგიტო იმაშება რა
ბარტუმე შენ ძალიან ეს უგუგმა ნიცა უგუგმა როგორ იქნება რახრ რახრავ ყიმ რახრავ ყიმ ყოფილა უგუგმა მიყვარხარ რღზე უნდა იყოს ეხა არა ამ ნაირ რაღაცა ვინმე ბრო დამიწერო სიმონ შენს ბობას ვიცავა შენ მაია მასენელა თუ ისა ხვალილამდე მოგვიწევ შენ მაგისყა მაგაზზე რა დამეყრია კაია უნდა ეყაროს აბა არ უნდა ეყაროს ეგ იმას რო შევი ღდან მოშორდა ყველაფერი ოკეი ეგენი ხენ გულები გამოქ გულები წითელი გულები გამოქ და ვсё მაგრამ ეს ამი აღარ უნდა არაფერს. ეხა მე ორიგინალურ შეიძლება ეხა რა გავაკეთო. გული გაგიბუჯო. რა გული უნდა გავისარი და ისინი არ დაიწყო ეხა ფერ გააფუჭო. ისარიტო. გააფუჭებ არა. აუ აგი ისას აგი და ისა თუ კენდაჭი. ეს სამივე ისარში უნდა იმასაკი. გული ვაფშე. ბიჭო. დიდი დიდი გულს ქვემო დავხა წავიდე და გავუყარო ისარები 51 ანა აი ფარტო ისარი და თო ვი თუ მაგწე აუ მაგარი ასრი განგა მაგწითლი დაანებე თავი ყუთელი არის ყუთელი არა როგორ არა ყუთელი სავსეა თავსახური არა არის იქიდან არა მაშინ აქედან უნდა დავისხოთ, იმიტომ რომ იქიდან იქ მოკლა. აი, ჭიშკრის აქედან. ხო, მე პატარ-პატარ. აი, მაგენი არის კიდე 4 წა. ვიცი, მაგრამ ეს ეხლა ზემოთ სხვადასხვა ფერები დავაკეთე. სხვადასხვა ფერები ხო წამოვიდა. კი, კი. კი, ეს ბზინა უშენი. Зизинец. А вы здесь что делаете? Всё, мне как жамтело. ხელი არ უცხ რაღაც არ იქ დედა. აი, თმაშება ფაში უნდა იყოს 3-4 წელი. აუ, რამ ხელა ის არს ხატავს ეს ჩემო. პატარ-პატარ მიდგოდა რამ ხელას ხატ. წყვეტილები რა გიხატა ეს ჩემო. პატარ. გელა საწაი. თმაშება ფაში. გელა საწაი, ეს პატარ. რა ენა ზახტავა მე ხა ისე გელას ისარი მოყავს გამოიწე მანქანა ისარი არ გამიწვიდეს მანქანა აუ რა 4 კლიაზის ქონჩი რა გაუკეთე ხო? აბა რო სხვა შეუერთე. ცოტა იქნებ დარჩა სიცითელი რა. თორემ მაგ ისარს ხო იცი რა ზუზო.
ძველი დათო ეცოდოთ, რომ მაგისაც მოიწრა ზუზო. იგა. შენი. ეხა სურათები გვაქვს. ორი ხაზ გავაკეთე. რაიცი, რომ ასე ზუსტად ასე უნდა გამოიგარო, მაგზე. ასე ჩამო, აბა ისე თუ მოჭრა ძმაო, იქით დაგიხატა ღობეს თუ კიდე რომ ვერ გამოჩნდეს. კაცო, შენ სურათები გადავიღე. როგორ გავთიშო ეს?